Está. Muchas gracias. Sheba chana bolpas. Me vi da con las mogues algo. Dije, bueno, con la reyos, con la mona chiles. Tres salía, mis señoros van y trea, rato. ყველა სპორტული ღონისძიება თავის თავად მნიშვნელოვანია, მაგრამ მნიშვნელოვანი და ამავდროულად საპასუხისმგებლოა, იმიტომ რომ დიდებში აჭარის პირველობა და თქვენზეა დამოკიდებული, თუ აჭარის ქართული ჭიდაობის ფედერაცია როგორ ისეულ ნაკრებს ჩამოაყალიბებს და ეს ნაკრები მართლაც ისეულად დაასპარეზებს საქართველოს პირველობაზე. ამიტომ დიდი თქმა არც ერთმა სპორტსმენმა არ დამძღოლა თავის საკუთარი ენერგია. გამოვავლინოთ ძველი არსენალი დიდარი ქართული ჭიდაობის ილეთებისა, ძალიან ჭკვიანურად და საზრიანად მიჭიდაოთ, ერთმანეთს პატივიცეთ, მუდავარდებთ საქართველოს ქართული ჭიდაობის ეროვნული ფედერაციის მიერ მიღებულ ერთიან წესებს, ცდილობის, სპორტსმენობის იმ ჩამოყალიბებულ კოდებს, რაც არსებობს. სპორტსმენი, რომელიც თქვენ უნდა იცოდეთ და ალბათ თქვენი ცნობები ყოველთვის ვარჯიშის დროს გეუბნებიან, რომელიც დაარღვევს ქართული ჭიდაობის ერთიან წესებს, რომელიც უდუერად მოეპყრობა ჩოხას, უზდელურად შეაგინებს თუ შეიგინება თუ სას თუ რაღაცას, გაძლევთ იმის გარანტიას და ამის სურვილი არავის არ გვაქვს, მე გვაქვს მშვიდობიანად ჩაგვატარებინოს, რამოდენიმე ღონისძიებაზე ამასთანაც იყო და თვალი გაუხუჭეთ, იმ სპორტსმენსა, იმ სარჩსაც გაძლევთ იმის პირობას, რომ აუცილებლად მიეცემა ფედერაციის მიერ დისკვალიფიკაცია და ქართულ ჭიდაობას ვეღარ გაეკარება ვერასოდეს. ამიტომ საზრიანად და ძალიან აზრიანად ვიჭიდაოთ. წარმატება მინდა გისურვოთ, დანარჩენს მთავარი მსაჯი გეტყვით, ვინ იმსაჯებს, როგორ იმსაჯებს და ასე შემდეგ. მოგესალმებით ყველას. ყველა წარმატებებს გისურვებთ და გამარჯვებას ღირსეულად. საჯები ვიქნებით მე პატაურიად ყოფილი გელა ზოიძე, იაგო ცივაძე, ილია არძენაძე, მიხეილ კოჩალიძე და შალვა ტაბაღუა. კაცრი მსაჯობა იქნება თუ სადაო ვინმეს ექნება რამე შეფასება, არავითარი ყვირილი გადაღება მიმდინარეობს აქედან. ყველა წარმომადგენელი მოვიდეს და წარმომადგენლებმა ჩვენთან ერთად გადავხედოთ კიდევ და რეალურად გამოვლინდება ყველა შეფასებული ქულა იქნება გადაწყვეტილი ხუთიანზე. ასე რომ შორიდან ყვირილი და შეძახილები არ იყვეს. შეხვედრის ხანგრძლივობა ხუთი წუთი. ყველაფერი გასაგებია ფიქრობ. მსაჯები გამოაცხადე. შევიდნენ გელაზოიძე გვერდით იმსაჯი, მიხეილ კოჩალიძე შუამავალი იმსაჯი, შალვა ტაბაღუა გვერდით იმსაჯი. სად არის მიხეილ შალვა ტაბაღუა? არის ვენანი იმსან. გამოიცხადე.